დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა ეხება ურთიერთობას, რომელსაც ახლა კომუნიკაციას ვეძახით ჩვენ. და ეს არის ის აქტივობა, რომლის გარეშეც ადამიანს არ შეუძლია. ადამიანს მარტოობა არ შეუძლია. რაც არ უნდა მარტო იყოს ადამიანი ერთი შეხედვით ფიზიკურად, მას მაინც აქვს ურთიერთობა ვიღაცასთან, რაღაცასთან, ან სულიერთან, ან ხილულთან, ან უხილავთან. ამის გარეშე სრული მარტოსულობა არ არსებობს. შესაბამისად, ურთიერთობა არის ის, რაც იწყება ჩასახვის მომენტიდან, ხო? ყოველი ჩვენთაგანი ვართ დედისგან და მამისგან, ურთიერთობისგან შექმნილი და ჩასახვისთანავე ჩვენში მოდის უამრავი კოდი, უამრავი ინფორმაცია, ის 46 ქრომოსომა, რომელიც არის 23 დედისგან და მამისგან, მოიცავს ყველა ინფორმაციას ჩვენ შესახებ, შემდგომში როგორები ვიქნებით, რა ინფორმაციას ვატარებთ, ჩვენი წინაპრების, ჩვენი მშობლების, ჩვენი ზოგად საკაცობრიო ინფორმაციებს. და ამის შემდეგ იწყება ურთიერთობა დედასთან და დედისგან სამყაროსთან. ის პატარა ადამიანი, რომელსაც მე არასდროს ამ ვცდილობ არასდროს დაუძახო ნაყოფი, შეიძლება იყოს ნაყოფი სიყვარულის, ნაყოფი ურთიერთობის, მაგრამ ის არის უკვე ადამიანი, უკვე პიროვნება და უკვე ძალიან საპატივსაცემო და მას ის არის ძალიან ანგარიშგასაწევი. დიახ, ის გადის 9 თვეს მუცელში და უკვე სწავლობს ურთიერთობებს. ის ხედავს და გრძნობს, როგორ ურთიერთობს მამა დედასთან, როგორ ურთიერთობენ დედა და მამა თვითონ მასთან. ეს მოდელი, პატერნი ურთიერთობის მასში აისახება როგორც კოდი და შემდგომში ეს მისთვის ხდება ჩვეული. ამიტომ არის ხოლმე რომ ამბობენ, რომ აი ფეხმძიმე ქალს ვთქვათ უნდა რაღაც რაც შეიძლება სასიამოვნო ესმოდეს ან მუსიკა ან ურთიერთობა. მე ვიტყოდი, რომ იმდენად სასიამოვნო არა, რამდენადაც ბუნებრივად, სადად, ჩვეულებრივად შეიძლება ხან იყოს უსიამოვნო, იმიტომ რომ ცხოვრება არ არის მარტო სიამოვნება, მაგრამ ერთმანეთის ძალიან დიდი პატივისცემი. და ალბათ კარგია, რომ კარგი იქნებოდა, რომ ახალგაზრდებმა მანამ სანამ შექმნიან ოჯახს, სწორედ ის უმთავრესი პრინციპები კომუნიკაციის, ურთიერთობის გაიარონ, რომ ხშირ შემთხვევაში ყველა პრობლემა აქედან მოდის. არა უსიყვარულობიდან, არამედ არასწორი ურთიერთობებიდან, არასწორი დამოკიდებულებებიდან. და ბევრს გვინახავს, რომ დიდი სიყვარული დიდ სიყვარულსა და სიძულვილს შორის ზოგჯერ ერთი ნაბიჯია და ეს ნაბიჯი დროში ზოგჯერ ძალიან მალე დგება ეს მომენტი იმის გამო, რომ არ ხდება გაფრთხილება ერთმანეთის და არ ხდება გაფრთხილება ამ ურთიერთობის. იმდენად მნიშვნელოვანია ამ დროს, როდესაც ბავშვი არის მუცელში, რომ ყველა ჩვენი დამოკიდებულება, გოგო მინდოდა თუ ბიჭი მინდოდა თუ ლამაზი მინდოდა და ცისფერთვალება თუ მაღალი და ყველაფერი ეს მან იცის. ამიტომ თუ ესეთი არ არის, მან ისიც იცის, რომ ვერ გაამართლა შენი იმედები და მთელი ცხოვრება არის დაკლული რაღაცნაირად ფიქრობს, რომ ალბათ სხვანაირი უნდა ყოფილიყო, რომ დედას ან მამას მოწონებოდა ან ყვარებოდა. როგორც როცა იბადა და ბევრი მაგალითია ამისი, მაგალითად აბორტს გადარჩენილი ბავშვი, შემთხვევით, როცა დედამ ვერ გაიკეთა აბორტი, როგორი წარმოუდგენელი აგრესია აქვს მშობლების მიმართ, სამყაროს მიმართ, იმიტომ რომ მას იმეტებდნენ და რადგან მას იმეტებდნენ, მისთვის გამეტება უკვე ჩვეული რამ არის და ის უბრუნებს ამას მშობლებს. რომ დაიბადება ადამიანი, მერეც გრძელდება ეს ურთიერთობა. გადაიჭრა რა ჭიპლარი, რომელიც არის ფიზიოლოგიური, აი ეს ფსიქოლოგიური ჭიპლარი ეგრეთ წოდებული შეიძლება ზოგჯერ დიდხანს მთელი ცხოვრებას არ გადაიჭრას და ზოგჯერ კი წესით ის ძალიან მალე უნდა მოხდეს მისი გადაჭრა და პიროვნების ცალკე გამოცალკევება. რასაც ზოგჯერ მშობლები ვერ ახერხებენ. იწყება ურთიერთობა უკვე ადამიანთან, მოვლენილთან დედამიწაზე, რომელსაც აქვს თავისი მახასიათებლები, თავისი უნარები, თავისი ნიჭები
ისა შეიძლება არ არის ისეთი როგორიც მინდოდა ან სწორედ ისეთია როგორიც არ მინდოდა მაგრამ ეს ყველაფერი თუ მე ესე ვიქცევი და თუ მე ამას ვახმოვანებ იცოდეთ რომ მას ახსოვს ყველაფერი და ახსოვს მთელი ცხოვრება იმიტომ რომ ქრისტიანულად ჩვენ სულს მეხსიერებაც აქვს და აზროვნებაც და ყველაფერს ხედავს, ყველაფერი ესმის და ყველაფერს იმახსოვრებს, მაგრამ ფსიქოლოგიაში ეხა სულს არ ხმარობენ არაცნობ ფსიქიკის არაცნობიერ ნაწილს, რომელიც ვერ და არ ცნობიერდება და შესაბამისად იქ არის უამრავი ინფორმაცია ჩადებული. როგორი უნდა იყოს ქალი, აი ისეთი როგორიც დედა, როგორი უნდა იყოს კაცი, ისეთი როგორიც მამა, როგორი უნდა იყოს ქალსა და კაცს შორის ურთიერთობა, ისეთი როგორიც მათ აქვთ. შემდგომში ვიზდებით სხვანაირები ვხდებით, სოციუმიც ძალიან მოქმედებს ჩვენზე, მედია, სკოლა, ბაღი, უბანი, ყველაფერი, მაგრამ ფორს მაჟორში, როცა ძალიან გვიჭირს, ან როცა ძალიან გვიხარია, როცა დიდი ემოცია გვაქვს, ჩვენ ზუსტად დედასავით ან მამასავით ვიქცევით. იგივე გამკლავების მექანიზმები გვაქვს, რაღაცა დასწავლილი არის ხოლმე დასწავლილ სიტუაციებში და სადაც ჩემი სწავლა არ მყოფნის, მე იქ ვხდები ის, ვინც სინამდვილე ვაკეთებ იმას, რაც ვიცი და რა ვიცი, რაც მესმოდა, რასაც ვხედავდი და რასაც განვიცდიდი. ურთიერთობაში არის ესეთი არასწორი ერთ-ერთი მიმართება, რომელსაც ფსიქოლოგიაში ჰიპერმეურვეობას ეძახიან, ეს გახლავთ, როდესაც პიროვნებად არ განიხილება ადამიანი, მე ბავშვს გულისხმობ ახლა და ის ბავშვი არის ადამიანი, ძალიან საპატივსაცემო და არის ფრაზები შენ გაჩუმდი, შენ ეს არ გეხება, გადი აქედან, ნუ ეჩრები უფროსებს, შენთვის აზრი არავის უკითხავს, შენ ეხლა უნდა მიხვდე რომ ზედმეტი ხარ და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ამ პატარა ადამიანს საკუთარ თავზე უჩნდება ძალიან ძიმე წარმოდგენები რომ ის არასაჭიროა, არასაკმარისია, რომ მისი მოსმენას აზრი არ აქვს, რომ არავინ არის ისეთი ვისაც ის მოეწონება. რა თქმა უნდა დედას და მამას ის უყვარს და მოსწონს, მაგრამ ამას რო ეუბნებიან ბავშვს არ ესმის, ქვედა ტექსტები ბავშვს არ ესმის ხუმრობა, თუნდაც ხუმრობით ნათქვამი რას გევხარ შენ შეუპატრონო ან ვინ რა გაგათხოვებს ან შენ ვის მოეწონები ან როგორი ცხვირი გაქვს ან რამხსის ქეხარ, ეს ყველაფერი თვითშეფასებაში ვარდება და შემდგომში ადამიანს მართლაც ესეთი წარმოდგენა აქვს თავის თავზე, თუნდაც რომ სარკეში სხვა რამეს ხედავდეს. აქედან მოდის სწორედ თვითშეფასება, ის დაბალი თვითშეფასება, რომელიც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ზოგჯერ განაჩენივი, ზოგჯერ ძალიან მნიშვნელოვანი წინამძღვარი ჩვენი ქცევის განმაპირობებელი. რა ჭირდება ადამიანს, მოდით დავიწყოთ აქედან. ჩვენ ძალიან ბევრი მოთხოვნილება გვაქვს დაბადებიდან. მათ შორის არის ანალიტიკოსები თვლიან მაგალითად სარკისებური მოთხოვნილება, mirroring-ს ეძახიან ამას, რაც ნიშნავს რომ ზღაპარში რო არის, სარკეში რო იხედები და ეკითხები სარკე ვინ არის ყველაზე ლამაზი? იქით არა პასუხს ველოდებით, რომ შენ ხარ ყველაზე ლამაზი. ეს მხოლოდ მშობლებისგან კმაყოფილდება ეს მოთხოვნილება. თუ მშობელს ეს არასდროს უთქვამს, რომ შენ ჩემთვის ყველაზე ლამაზი ხარ და მე შენ ჩემთვის ხარ რაღაც საოცარი ადამიანი, სხვამ რამდენიც არ უნდა უთხრას ლამაზი ხარ, არ ჯერავს. და თუ მშობელს ეს არ უთქვამს, იმიტომ რომ გონია რომ თავში აუვარდება და მე თავის თავზე დიდი წარმოდგენა ექნება, მე რო ხედავს რომ ეს რაღაცა დაჩაგრული და თავჩაღონოლია, მე იწყებს კომპლიმენტებს რომ უნდა რომ გააძლიეროს და მე აღარ ჯერავს იმ ბავშვს, იმიტომ რომ გონია რომ შენ მაშინ ესე მეუბნებოდი, აი ხა ყველაფერი მოგწონს. ანუ ჩვენ ძალიან ხშირად ყალბები ვართ, ესე ვჩანვარ, ძალიან ხშირად ვიტყუებით, თუმცა ამის აღიარება რა თქმა უნდა არ გვიყვარს და გონია რომ აღიარება ძალიან მნიშვნელოვანი არა, უთხრა იმ შულს, რომ მაშინ მეგონა რომ სწორად ვიქცეოდი და მაპატიე თუ შეგიძლია ხოლმე შემეშალ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ერთი ეს მოთხოვნილება, გარდა ამისა ბავშვს აქვს მოთხოვნილება, რომ
ეს ანუ ამას დავარქმევ მე აღიარების მოთხოვნილებას, რომ გაღიარებდნენ როგორც პიროვნებას, როგორც ადამიანს, როგორც მნიშვნელოვანს, ხო? ეს აღიარების მოთხოვნილების გარდა მქონია ესეთი იდეალიზაციის მოთხოვნილება, რაც ნიშნავს ბავშვს ჭირდება ვიღაცა იდეალური, ღონიერი, მამა ჩემი ყველაზე ღონიერია, მოვა და გადაგაგდებს სადღაც ბავშვი რო იძახის, აი მამა მოვა და მე ნახე, აი ჩემი დედიკო ყველაზე ლამაზია. თუ ბავშვს ეს მოთხოვნილება ვერ უკმაყოფილდება ბავშვობაში, ან მამა არ ყავს, ან ვერ ყავს, ან რავი სხვადასხვა მიზეზების გამო, ან დედა წასულია მისგან, მას შემდგომში ემართება ესეთი რამ, ის ან ეძებს მთელი ცხოვრება დედას და მამას და დაასდევს ვიღაცებს, ხან სკანდირებს სხვადასხვა სახელებს, ჩვენ ეს ხშირად გვინახავს, რა ვიცი, მიტინგებზეც ან რაღაცაზეც. ან კიდევ პირიქით, მე ამ კონტინიუმს მეორე ბოლოც აქვს, პირიქით ვერიტანს ავტორიტეტებს, ვერიტანს უფროსებს მაგალითად და საშინელი აგრესია აქვს, აი ჩვენთან რაც ხდება მაგალითად უწმინდესის მიმართ აგრესია ადამიანებს აქვს, რომლებიც თავის დროზე შეიძლება მამისგან ან დედისგან უარყოფილები არიან, ან არ ყავდათ და შესაბამისად მათთვის სიწმინდე არის ძალიან გამაღიზიანებელი. მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ და არც განვიკითხავ, მე მინდა ავხსნა მოვლენა, თორე ყველას აქვს მიზეზი თავისებური, ვინ რატო როგორ იქცევა და ამას რო გაიგებ, მე ხდები უფრო ადამიანური და უფრო შემწყნარებელი და აღარ ბრაზდები იმ ადამიანზე, ხო? ანუ რაღაც მოთხოვნილება ბაზისური მას არ აქვს დაკმაყოფილებული. და კიდევ არის ერთი ესეთი მოთხოვნილება, ძალიან გვინდა ვგავდეთ სხვას, თურმე გვინდა. ეხლა ჩვენ გვინდა ორიგინალურობა, რაღაც ისეთი ჩავიცვა, რომ არავის თბილისში არ ეცვას, თმა რაღაცა განსაკუთრებულად მე გქონდეს ან რაღაცა, მაგრამ სინამდვილეში ყველა ერთმანეთს ვგევართ, ერთნაირად გვაცვია, ერთნაირად გამოვიყურებით. არ ვარ ეხლა მე-19 საუკუნის სამოში მოსული, ან რაიმე ვარცხნილობით ისეთი ჩვეულებრივ და თუ კი ადამიანი იწყებს განსაკუთრებით, აი ეს თმების სხვადასხვა გაფერადებას, თუ პირსინგებს, ტატუებს და ასე შემდეგ, ეს არის სწორედ ამ მოთხოვნილების ჰიპერკომპენსატორული გადაფარვა, რომ მას განცდაში ქონდა, რომ ის სხვას არ გავს, რომ ის არის ნაკლები ვიდრე სხვა და შემდგომში მთელი ცხოვრება ამტკიცებს რაღაცით, რომ არის განსხვავებული. მას ეს როგორც ჩანს ჭირდება, ეს დანაკლისის შევსება ხდება. თუმცა შესაძლებელია ეს არ გააკეთოს და უბრალოდ იყოს აი რაღაცა კუთხეში დამდგარი საწყალი გასაცოდავებული ტიპი, რომელიც თვლიდეს, რომ ყველა მასზე უკეთესი ამ ქვეყანაზე და ესეც ეს ყველაფერი მოდის ბავშვობიდან. შემდგომში დიდი შრომა ჭირდება ადამიანს თავის თავში ჩახედვა და დიდი ბევრი რომ გააცნობიეროს, შეცვალოს თავისი დამოკიდებულება საკუთარი თავისად. და ნახეთ, აქვს ესე იგი მიკუთვნებულობის მოთხოვნილება, აღიარების მოთხოვნილება. მიკუთვნებულობა რას ნიშნავს? მე მივეკუთვნებოდე უნდა რაღაცა ჯგუფს, ხო? გოგონების, ასეთების, ისეთების. ნახეთ რა არის? მე ძალიან ხშირად ადამიანის ქცევა განპირობებულია იმით, რომ მიმიღოთ, რომ დამინახოთ. მეც თუ თქვენ სიგარეტს ეწევით, მეც მოვწევ, იმიტომ რომ აბა რა ვქნა სხვანაირად განსხვავებული არ მინდა ვიყო, იმიტომ რომ მე შეიძლება დამცინოთ და გამრიყოთ. ნარკოტიკი, ნებისმიერი სხვა რამე. აი როგორც იქცევით, რაც მოგწონთ, კარგი მობილური გაქვს, მეც მინდა მქონდეს, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ შემოვდივარ თქვენ წრეში. ანუ ეს ყველაფერი ბავშვობის პრობლემებიდან გამომდინარე, მე მთელი ცხოვრება რაღაცას უაზრო ვიტყოდი, მაგრამ უაზრო არ არის, რაღაცებს წვალობ, ვამტკიცებ, ჯახირობ, რომ როგორმე გავხდე რაღაცა სოციუმის წევრი და როგორმე ვიყო მიკუთვნებული ამა თუ იმ ჯგუფთან და ძალიან ბევრს დაგმართლია ალბათ ეს ცხოვრებაში და მოდით მე თვითშეფასება ვახსენე და ურთიერთობა იწყება ჯერ საკუთარი თავთან ურთიერთობით და როგორ ვურთიერთობ ჩვენ თავთან მოგწონს ჩვენი თავი თუ არ მოგწონს ჩვენი თავი
ეს თვითშეფასება მაღალია თუ დაბალი თუ პირობითად ადეკვატური. ნახეთ რა არის კომუნიკაცია სამყაროსთან ვერ მყარდება თუ მე საკუთარ თავთან არ მაქვს რაღაცა ტიპის ურთიერთობა დამყარებული. და ეს რა არის? საკუთარი თავის მიღება, ისეთის როგორიც ვარ. ეს არის ის მნიშვნელოვანი სტარტაპი და პლატფორმა, რაზედაც როგორც კი მოხვდება ადამიანი, მოდის სიმშვიდე. აი ხო ესეთი ვარ, დაბალი ვთქვათ. რა გაეწყობა, ხა დაბალი ვარ და მშვენიერი ვარ ამითაც. ხო? ან რა ვიცი, პირიქით მაღალი, ან სუქანი, ან თუ რამეს ეშველება მეცდები რომ გამოვასწრო. აი რაღაცა რაც არის მოცემულობა. და ეს, რაღაცა მიღებით იწყება სამყაროსთან ურთიერთობა. ყველა ის ადამიანი, ვინც საკუთარ თავს ვერ იღებს, ვეღარ იღებს ვერც სხვას, რომელ პარტნიორის მიღებაზეა, ან მეუღლის, ან შვილის მიღებაზეა ლაპარაკი, ოდესაც საკუთარ თავს ვერ ვიღებ, საკუთარი თავი არ მომწონს. თუმცა ამას არ ვაღიარებ და უამრავი კომპენსატორული მექანიზმი მაქვს ჩართული, რას აღარ ჯახირობ, ვცდილობ, ვწვალობ, რომ როგორმე გადავფარო ესე ჩემი საკუთარი თავის მიუღებლობა, მაგრამ თურმე აქედან იწყება სიმშვიდე ასაკთან ერთად მოდის ის ახალგაზრდობაში, რასაც განიცდის და ყველა მოზარდი განიცდის თავის გარეგნობას, თავის კანს, რომ გამონაყარი აქვს. გამონაყარი რა არის? კანის და ყველა დაავადება და გამონაყარი არის კონტაქტი სამყაროსთან. ანუ მე ვერ ვახერხებ კონტაქტს გარემოცვასთან, ვერც მშობლებთან, ვერც მეგობრებთან, ვერც სამყაროსთან და ჩემი პირველი საზღვარი კანი იღებს დარტყმას თავის თავზე და ამ დროს მე მერევა კანი. რა თქმა უნდა, ამას ახლა ექიმები ახსნიან ამას ჰორმონალური, რაღაცა ვთქვათ, სხვადასხვა ანალიზებით, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ადამიანის წარმოდგენა საკუთარ თავზე და მისი გადაწყვეტილება, ის რასაც გადაუწყვეტავს თავის თავს. თქვენ იცით, რომ მთელი ჰორმონალური, მთელი მისი ფიზიკა, სხეული გადაეწყობა ამ გადაწყვეტილების ქვეშ. და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის აზრი საკუთარ თავზე, ადამიანის მოლოდინები და ადამიანის დამოკიდებულება საკუთარი თავისადმი. აი, როდესაც საკუთარ თავს პატივს არ სცემ და ამ რას გულისხმობ ამას ვიტყვი, იმიტომ რომ როდესაც საკუთარი თავის მიღებაზეა ლაპარაკი, ამ დროს ქრისტიანობა სხვა რამეს გასწავლის ერთი შეხედვით და გონია რომ აი ეს რაღაც ვთქვათ ის ცოდვილობის განცდა, რომელიც ადამიანს უნდა ჰქონდეს და დაყვება, ეს არ ნიშნავს და აბსოლუტურად არ არის თანაზომადი საკუთარი თავის მიღება მიუღებლობასთან. ისეთი როგორიც ვარ, რომ ვიღებ მე ჩემ თავს, მაშინ მაქვს შანსი, რომ მე ჩემი თავი მართლაც განვავითარო, მისი აქტუალიზაცია მოვახერხო და მისი სხვა დონეზე გაყვანა მოვახერხო. თუ ვერ ვიღებ ჩემ თავს, ეს არის ნევროზი, ეს არის ჩიხი, როდესაც მე შევდივარ ისეთ მდგომარეობაში, რომლიდანაც გამოსვლა უკვე ძალიან მიჭირს, თითქოს გზა უკან არ არის. ანუ საკუთარი თავის მიღება ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ვარ ჩემი თავით აღფრთოვანებული, რომ დედა ულამაზესი ვარ, ანუ ჭკვიანესი. არა. აი, მშვიდად ვარ საკუთარ თავთან, საკუთარ სხეულში, საკუთარ ფიქრებთან, საკუთარ აზრებთან. ანუ თავსებადი ვარ ჩემივე ემოციებთან, ჩემივე განცდებთან, ჩემივე ფიქრებთან. ეს არათავსებადობა და საკუთარი თავის მიუღებლობა მთლიანად პროეცირებს მე ურთიერთობაზე სხვასთან და შესაბამისად ვერ ვახერხებ არათუ სწორ, ანუ ვერანაირ კომუნიკაციას. ეს საკუთარი თავის მიღება, კაი, გავწიოთ იქით, იმიტომ რომ ძალიან ყველაფერს უნდა ალბათ ჩაშლა და განმარტება, რადგანაც ერთი და იგივე ტერმინის ქვეშ სხვადასხვა ადამიანი და ყოველი ჩვენთაგანი სხვადასხვა რამეს გულისხმობ და მე გამეხარდება თუ ვინმე ვთქვათ ან კითხვას დასვამთ ან ვთქვათ თქვენ აზრს იტყვით ამასთან დაკავშირებით, ხო? ახლა როდესაც მეორე ადამიანთან იწყებ ურთიერთობას, ეს მეორე ადამიანი ამ შემთხვევაში მეუღლეა თუ შვილია თუ დედა თუ პარტნიორია თუ მეგობარია, მაგას აღარ აქვს ახლა მნიშვნელობა. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ მე მეორე ადამიანი
მინდა ჭყალებში რომ გადავაკეთო და მოვირგო ჩემ თავზე. აი როგორც ახლა ტანსაცმელს რო ვიყიდი და დიდი მაგ და მინდა ჩავკერო ან რაღაცა, დაახლოებით ეგრე ვექცევი ადამიანს, რომელიც ცხოვრების გზაზე შემხვდა. ანუ მე აი ასეთი ქმარი მინდოდა და ისეთი არ არის. ისეთი არ აღმოჩნდა. რას ვაკეთებ? მე ვიწყებ პირობითად ძალადობას მასზე. ოღონდ ეს ძალადობას მე ამას ვერ ვაცნობიერებ. მე ამას უყურებ როგორც კეთილის რახვებით მისთვის ჭკუას ვასწავლი, იმიტომ რომ მე მისთვის კარგი მინდა და ვიღებ იმას, რომ ადამიანი არ იღებს არც ჭკუის სწავლებას, არც დარიგებას, არც შენიშვნებს, არც და ეს მშობლისგანაც კი ძნელია სატანია და მძიმეა სატანია და მით უმეტეს სხვა პარტნიორისგან, მეუღლისგან მაგალითად. ცოლები გადაექცევიან დედებად, თავიანთ ქმრებს, არ დალიო, არ მოწიო, არ გაწახვიდე, არ მოხვიდე, ეს ჩაიცვი, ამას ნუაკეთებ, იმას ნუაკეთებ და ჯერ მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ საკუთარ შვილთან ურთიერთობაშიც ეს შეცდომაა. შეცდომაა რატო? იმიტომ რომ მე ამით ვეუბნები, რომ მე შენ არ მომწონხარ. აი ხა არ მომწონხარ, ეგრო გაცვი, ეგრე რო ზიხარ, ეგრე რო ლაპარაკობ. აი მე თუ გინდა მომეწონ, მაშინ აი ესე უთი უნდა იყო. ნუ ეს ახლა ბიჰევიორიზმია ჩვეულებრივი, ანუ შენ თუ თქვა კარგად მოიქცევ, მე შენ კამფეტს მოგცემ და შენ ხარ ამ კამფეტის მოლოდინში და ამის გამო კარგად იქცევ. მე არ ვამბობ, რომ ეს ცუდია, ალბათ ეს ამას აქვს თავისი წილი. სხვათა შორის ძალიან კარგად მუშაობს უკვე მე დაზიანებულ ადამიანთან, როგორ შეიძლება მისი რაღაცების გადაკეთება, იმიტომ რომ ძალიან რთულია ხოლმე პიროვნული მახასიათებლების გადაკეთება, იმიტომ რომ პირველი 6 წელი არის ის პერიოდი, როდესაც პიროვნების კარკასი ყალიბდება და პირველი 6 წელი ყველა ადამიანი არის საკუთარ მშობლებთან ძირითადად, ხო? მერე და მერე არის ბაღი და რაღაცა სოციუმი შემოდის, თორე ანუ ავტორები ვართ ჩვენ მშობლები, ან ავტორები არიან ჩვენი მშობლები, ჩვენი პიროვნული გენეტიკაც, მშობლებიც, მერე სოციუმი, ყველაფერს აქვს თავისი წილი, რა თქმა უნდა. და ბავშვს, როდესაც მე შენიშვნას ვაძლევ და მას არ განვიხილავ როგორც პიროვნებად, ერთი ბრძანებითი კილო, დიდაქტიკა, გაუთავებელი ჭკუის დარიგება, გაუთავებელი მიუღებლობა მისი და მე რატომღაც არ ვაქებ მის ქცევას, იმიტომ რომ თავში არა უვარდეს და არ მართლა არ დაიჯეროს რო რაღაცა. მე ყველაფერში ვამტყუნებ. თქვათ მოვიდა სკოლიდან ატირებული და მე ვამტყუნებ მას და ვეუბნები, რომ შენი ბრალი იქნება. რატო მოусმინე, იქნება არ არის მისი ბრალი. იქნებ და გინდაც მისი ბრალი იყოს, ესე რო ეტყვი მას, რომ შენი ბრალია, ის ხო ისედაც დაჩაგრული მოვიდა სკოლიდან, ყველამ რაღაცა დააბრალა. სახშიც, ანუ არსად წასასვლელი აღარ აქვს ადამიანს. და ნახეთ ამ მდგომარეობაში იზრდება და გარდატეხის ასაკში ბევრად უფრო უჭირს, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც მის თავში რევოლუცია, მისი ორგანიზმი ფიზიკურად სხვანაირი ხდება, ისედაც არ მოწონს თავის თავი, ისედაც აქვს პრობლემა ურთიერთობების, მიკუთვნებულობის, იქ ვიღაცას მოეწონოს, ვიღაცას არ მოეწონოს, ამ დროს კიდევ უკვე ბავშვი ცდილობს გავიდეს ორბიტიდან, გავიდეს მშობლის, რა თქმა უნდა, ის ამისთვის მზად არ არის და არ იღებს არაფერს და მშობლის ის შეცდომა, რომელიც დაწყებული აქვს, ურთიერთობა, არასწორი ურთიერთობა და არასწორი კომუნიკაცია, ის გრძელდება, მერე ვარდება მშობელი აღმოჩნდება ჩიხში და რა ვქნა, რა გავაკეთო, იწყებს ცვლილება სტრატეგიის და ამას ის ბავშვი სიყალბეთ უთვლის და აღარ იჯერებს და აღარ უნდა მასთან ურთიერთობა. და ეს პერიოდი სხვადასხვანაირად უმწვავდებათ და სხვადასხვანაირად უგრძელდებათ ადამიანებს. და ვთქვათ, მშობელი ამ როლიდან ვერ გამოდის. ჩვენი კითხვა ძირითადად რა არის? რა ჭამე? აბა ჭამე რამე დღეს სკოლაში? რა ჭამე? აბა მომიყევი. ხო არ გცივა, ხო არ გში. და ის რას განიცდის, ის რას როგორ გრძნობს თავს, ამას არავის არ ეკითხება და თუ მშობელი არ კითხავს, სხვა მით უმეტეს არ კითხავს, ხო? აი
დღეს რა მოხდა, ამბა ივენთი გაინტერესებს, ცნობის მოყვარება. აბა რა მოხდა დღეს? არც ერთი არ უყვება მშობელს, რომელიც ესე ეკითხება, მოყევი რა მოხდა. არ უყვება, იმიტომ რომ შეიძლება ქვეყანა დაიქცა იმ დღეს სკოლაში, მაგრამ არ მოყვება. იმიტომ რომ დაკითხვის რეჟიმში გადადის. ეხლა უნდა იძულებულია რომ მოყვეს რაღაცა და ის არ აპირებს ამის გაკეთებას. მე რა ხდება იცით, ჩვენთვის უსაფრთხოების გარანტია არის მამა და დედა, ხო? და უნებურად ცხოვრებაში ისეთ პარტნიორს ვნახულობთ, როგორც მამა ყავდა და ან როგორც დედა ყავდა, ხო? რატომ ახლა ძალიან მარტივია. იმდაგვარი გოგონა არის, უფრო კომფორტის ზონას მიქმნის, ვინც დედაჩემს გავს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება საერთოდ არ მომწონდა დედა მე როგორც მეკცეოდა. თუ ცნობიერად დავეძებ მის საწინააღმდეგოს, ესეც სცენარია. ანუ სცენარი და ანტისცენარი ერთი კონტინიუმია. მე ან ზუსტად ისეც ვეძებ, როგორც დედაჩემია უნებურად, ან ზუსტად იმის საწინააღმდეგოს, იმიტომ რომ ეს ვიცი რომ არ მინდა. ეს იგივე ეხება გოგონებსაც, მე ერთი შემთხვევა მქონდა ესეთი, ერთი გოგონა, რომელიც 4-ჯერ გათხოვდა და პირველი 3 ქმარი ყავდა ნარკომომხმარებელი და არც ერთზე არ იცოდა რომ იყვებოდა რომ ნარკომომხმარებელი იყო ეს ბიჭი და ეს ბიჭები 3-ვე. აღმოჩნდა რომ მამა მისი ესე იყო გარდაცვლილი ნარკოტიკით და რომ ვკითხე რომ და რა იყო რა მოგწონდა მათში, მან თქვა არ ვიცი მე თავს კომფორტულად ვგრძნობდი, ანუ იგივე ველი იქმნება. ეს ველი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისთვის არაცნობიერად და უნებურად აღმოჩნდება იგივე თუ არ გააცნობიერა, ხო უნებურად აღმოჩნდება იგივე სიტუაციაში, რაშიც იყო. და მე ჩვენ რას ვაკეთებთ უფროსობაში, რომ გავიზარდ? რა თქმა უნდა, აი ახლა დაახლოებით როგორ ვიქცევით? მე და თქვენ რომ ვიდავოთ ახლა აქ რომ მე ვხედავ აქ რომ ჩემს წინ რამოდენიმე ადამიანს და იქ რაღაც სახლებს და თქვენ არ ვიცი რასაც ხედავთ ჩემს ურს უკან. ორივე მართლები ვიქნებით, იმიტომ რომ მე ვხედავ იმას და ვამტკიცებ რომ აი ეს არის ჩემი რეალობა და თქვენც მართლები იქნებით, იმიტომ რომ ამტკიცებთ რომ რასაც ხედავთ ის არის თქვენი რეალობა. ანუ იმ რაკურსიდანაც უყურებ, იქიდან გამოდიხარ, რას ქესიცხარ, რა საკიცხარ, რა გემოვნებაც გაქვს და გგონია რომ მე რასაც ვფიქრობ და რაც მომწონს ეს საყოველთაოა და გაკვირვებული ვარ, როგორ არ მოწონს ახლა ეს მაგალითად როგორ ქცოლ-ქმარი რომ ჩხუბობს ან რომ ეყრება ერთმანეთს, ცოლიც აბსოლუტურად მართალია, აბა მოусმინეთ რას მოყვება და ასევე ქმარიც. და ორივე სხვადასხვა ისტორიას მოყვება, ერთი და იგივე ისტორიას სხვადასხვა ინტერპრეტაციით ყვება. რატომ? იმიტომ რომ ის არ განიხილავს მეორის ემოციურ მდგომარეობას და იმის რაკურსს, რომ აბა იქიდან შეხედე სამყაროს და ამას ქვია ემპათია. ანუ მე რას გულისხმობ? ის თავარი მიღების მერე, რეალობის მიღების მერე, უპირობო მიღების მერე, მეორე თავარი ფუნდამენტური პოსტულატი ურთიერთობაში არის ემპათიურობა. რა არის ემპათია? ემპათიას სხვადასხვანაირად განმარტავენ, ინგლისელები ეძახიან შენი ფეხსაცმელი ჩავიცვა, ანუ შენ მდგომარეობაში შევიდე. ანუ შენი ასაკი, აი ხა მე რა ასაკისაც ვარ, წარმოვიდგინო თქვენ ასაკში დაახლოებით რას განიცდი. ან დაახლოებით როგორ გზნობ ახლა თავს. რამდენადაც ეს შემიძლია, რა თქმა უნდა, ახლა ბოლომდე შეიძლება ვერ შევძლოთ, მაგრამ შეძლებს დაგვარა თქვენი თვალებით შევხედო სამყაროს. და მე თუ ამას არ გავაკეთებ და მარტო ჩემი გადმოსახედიდან უყურებ ამას ყველაფერს, რომ რა არის სწორი, რა არ არის სწორი, რა არის თეთრი, რა არის შავი, ბუნებრივია სრული კოლაფსია ურთიერთობის, იმიტომ რომ იმისთვის არც ეს არის თეთრი, არც ის არის შავი, არც ეს არის სწორი და არც ის არის არასწორი, იმიტომ რომ არასდროს არ მიკითხავს, რას გულისხმობ, ამას რო ამბობ. არასდროს არ მაინტერესებს ის რას გრძნობს და რას განიცდის. მე ჩემსას უბერავ და მინდა რომ ყველა მისმენდეს და ყველა ისე ფიქრობდეს, როგორც მე ვფიქრობ. ნებისმიერ მდგომარეობაში ეს სამსახურში ხდება, ისე ადამიანები ვერ ითვალისწინებენ
მეორე ადამიანის ან ჯგუფების ინტერესებს, მათ გემოვნებას, აბსოლუტურად სხვა მდგომარეობას და სულ სხვა დამოკიდებულებას იმ რეალობისადმი, რეალობაშიც ყველა ერთად აღმოჩნდით. და აი ყველაზე უარესი ურთიერთობაში არის ის, რომ მე მგონია, რომ ვარ აბსოლუტურად მართალი, 100%-იანი ამაში. და უყვები ან ჩემ მეგობარს ან ვიღაცას და რას ველოდები იმისგან, რომ ხო რა მართალი ხარ, თურმე რა დღეში ხარ, აი შენ სწორი ხარ, მართალი. აი ერთ-ერთი არასწორი კომუნიკაცია არის შეფასება. ჩვენ ვარ ძალიან გაწაფული შეფასებაში, განსაკუთრებით კრიტიკაში. აი სულ გვინდა რომ გავაკრიტიკოთ ყველაფერი, რას გავს, რა აცვია, ეს რა თქვა, ეს როგორ, იმას როგორ გაყვა, ეს როგორ იმასთან რა საერთო, მოკლედ რა. ჩვენი მთელი რეპერტუარი არის აგებული სხვის კრიტიკა, განკითხვა და რა თქმა უნდა შეიძლება სხვისთვის არ ეცალოს ადამიანს, მაგრამ ცალია საკუთარი ოჯახის წევრებისთვის. და ნახეთ, კარგი მინდას სათაურით ცხოვრებას უმწარებ ჩემი ოჯახის წევრს. ოღონდ კარგი მინდა იმისთვის, პოზიტიური განზრახვა მაქვს, რა თქმა უნდა. მე ხომ მას ზრუნავ, მე ხო ყველაფერს უკეთებ და ის არც მადლობელია, ის არც ვთქვათ რაღაცა არ მიფასებს მე ჩემ ამ შრომას და მას არ ვეკითხები, უნდა კი ეს რასაც უკეთებ, არ ვეკითხები, ისე უკეთებ და თან მერე მოვითხოვ, რომ კიდე მადლობელი იყოს. მაგალითს მოვიყვან, მაგალითად მამებს, რომლებიც არიან ფრუსტრირებული თავის დროზე ფეხბურთზე ვერი არის, შვილები ძალით დაყავთ ფეხბურთზე და ძალიან ბრაზდებიან, რომ ის შვილი არ არის ამით ბედნიერი. დედებს, რომლებიც ბალეტში არ გამოდგნენ, შვილები ასევე უნდათ რომ გამოვიდნენ ბალერინები და თან ძალიან ბრაზობენ, იცით რომ აი მე არავის დამყავდი, ჩემზე არავინ ფიქრობდა და მე გადავყევი Z5 წელი დამყავს და აი მადლობელიც არ არის, არც ერთხელ არ უთქვამს, და არ უნდა იმას იქნებს ბალეტი, კითხე როდის მე ანის ფეხბურთი იმ ბავშვს. მე მესმის რომ შეიძლება ყველაფერი ვერ კითხო ბავშვს და ყველა რაღაცები უნდა გადაუწყვიტო, რა თქმა უნდა, მშობელმა. და განსაკუთრებით ჩემი აზრია და თქვენასაც მოვისმე, მორალური რაღაცა ჩარჩოები ეს უნდა გადაუწყვიტო, მაგრამ რას ჩაიცმევს, რა ფერს ჩაიცმევს, რა შეჭამს, რა მოუნდება, უნდა კითხო მას. ოღონდ შეიძლება აქ ესეთი სიხმაროს ადამიანმა უფროსმა, რომ კითხო არჩევანი გააკეთებინო იმ ვარიანტებიდან, რომელიც შენ გაწყობს უფროს. ვთქვათ რაღაცა შეიძლება ბავშვს რაღაც სასწაული მოუნდეს და მაგრამ არჩევანი გააკეთებინო ყველა იმ შესაძლო ვარიანტიდან, რომელსაც შენ პირობითად ზამთარში იცი თუ უნდა რაღაც ტრუსებით ჩასვლა ეზოში, რა თქმა უნდა არ განიხილო უნდა ეს თემა და არჩევინო ორ თბილ რაღაცა შორის, სამ თბილ რაღაცა შორის რომელიმე და სანამ არ აირჩევს მანამდე არ მისცეს საშუალება რომ ჩავიდეს ის ვთქვათ და ისედაც არ უნდა გაუშვა, ხო ეს გასაგებია, მაგრამ მას ხო არ ესმის. და ნახეთ, როგორც კი შედიხარ პოლემიკაში, გადადიხარ მის მოედანზე და ის გიგებს უკვე. საერთოდ ესეა, როგორც კი სხვის მოედანზე გადადიხარ, იმ მოედანზე წაგებული ხარ. ეს ეხება პროფესიასაც, ეხა მე რო იურისტებს ვედავო, წავაგებ. მე რო ვიღაც ეკონომისტებს ვედავო, რაღაც ეკონომიკა წავაგებ და რა თქმა უნდა, ასევე ბავშვს რო ვედავები რაღაცაზე რა არის სწორი, რა არ არის სწორი, წაგებული მაქვს იმან მე უკვე შემიყვანა აი ამ თავის მოედანზე და ბეჭზე დამდებს აუცილებლად. ანუ რაღაცები არ განიხილება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია სწორად დავამყარო მასთან ურთიერთობა და ეს ისწორი გამოიხატება იმაში, რომ მე მის ემოციებზე აი რას განიცდის, რას გრძნობს, რას ფიქრობს, რა ურჩევნია. ანუ ნახეთ რა განვიხილავ მას პიროვნებად. მაგალითად რემონტს უკეთებ ოთახში ბავშვს და მე უდგამ ავეჯ და მე ვღებავ რაფერადაც მე მომწონს და ან მე ჩემ ამ მშობლებმა არ შემიღებეს ამ ფრადა, ხა მე ჩემ შვილს ხო უნდა გავუკეთო, მაგრამ ეს არ ვეკითხები და მე შემიძლია 2-3 ისეთი ფერი შევარჩიო, რომელიც არ გადაარევს ადამიანს, ახლა არის ზოგჯერ ნამდვილად არ ღირს იმ ფრად შეღება და იქიდან ავარჩევინო. მე ამას არ ვაკეთებ.
არაფერს არ ვაკეთებ იმისთვის, რომ მან პიროვნებად იგზნოს თავი. და პიროვნება კიდე ვინ არის? პასუხისმგებელი იმ თავის პატარა მოედანზე და იმ ქცევაზე, რა ქცევასაც ის ანხორციელებს. რამდენი წლისაც არ უნდა იყოს ადამიანი, მას აქ იმ რეპერტუარში აქ ისეთი ქცევა, რომელიც არის მისი გასაკეთებელი და არა დედის ან მამის, ხო? მე არ გულისხმობ ჩვილობას ახლა, როდესაც მთლიანად ნიღმული ადამიანი დედას. როგორც კი გამოდიფერენცირდება და სიარულს იწყებს, რომ აი ეს ვაიმე არ წაიქცე, არ მოკიდო ხელი და ეს ამდენი არ უყუღმა ესმის ჩვენს არაცნობიერს და პირიქით არის. რაზედაც ეუბნები არ გააკეთო, აპროგრამებ, რომ ის გააკეთოს. ეს და ისედაც დავიმახსოვროთ, არ დალიო, არ მოწიო, ეხა შენ ვიცი წახვალ და მე მიღალატებ. რეალურად აპროგრამებ ადამიანს იმაზე, რისიც გეშინია. რისიც გეშინია, მის ტრანსლირებას ახდენ მასზე და ის შეგისრულებს ამას. შენგან არაფერი არ გამოვა. შენგან კაცი არ გამოვა, შეგისრულებს ამას აუცილებლად და მე ძალიან გული გწყდება, რომ აი ხო მე გავზარდე ყველაფერი გაუკეთე და ეს რითი პასუხობს. იმითი პასუხობს, რითიც ჩვენ ისედაც ბევრი შეცდომა მოგვდის, რა თქმა უნდა და ამისგან დაზღვეული არავინ არ ვარ და მაპატიეთ არ ჩამithვალოთ რა კადნიერებაში ან ამპარტავნებაში და არ გეგონოთ რომ მე ვიცი ეს იმდენი შეცდომა მაქვს დაშვებული რამდენიც გინდათ და ჩემი საკუთარი სამი შვილისგან ბევრჯერ სხვათა შორის ყველა შეცდომაზე არ მიზღვია მადლობა ღმერთს მაგრამ ძალიან ბევრზე მომხვედრია ცხვირში ის ჩემივე შეცდომა და თუ გავაცნობიერე აუცილებლად მივდივარ და ბოდიშს ვუხდი და უხსნი რომ მე მეგონა მაშინ რომ სწორად ვიქცეოდ და მე სხვათა შორის ბოლო დროს მოხდა სამი შვილი მყავს დიდები არიან და მე როგორც აი кейსი ისე მომყვები ერთხელაც დაждენ და მეუბნებიან რომ შენ ძალიან რბილი იყავიო ეგრე არ შეიძლებაო დედაო არაფერს არ გვიგრძალავდიო და მე უსმენ ბუნებრივია და ჩემო ბიჭმაც მეხუმრა ერთი ორჯერ ტაფაც უნდა შემოგერწყა ჩემთვის ну კაი იქ გოგოებმაც აი რო არ მაძალებდი მეცადინეობასო და მე მივიღე მათი შენიშვნა და უთხარი რომ ხო მე როგორც მეგონა რომ სწორი იყო ისე ვიქცეოდი და როგორც მინდა რომ მე მომექცენ ისე გექცევით ანუ მე მინდა რომ დავაშავებ მირჩევნია რომ დამელაპარაკო არ მომჩეჩო არ გამლახო კუთხეში არ დამაყენო და არ რა ვიცი მე მირჩევნია დამელაპარაკო შანსი მომცე და მე როგორც ჩანს ვწდებოდი და თქვენ მეთქი ზუსტად იცით როგორ უნდა მოექცეთ ახლა თქვენ შვილებს მეთქი და აქედან გამომდინარე მადლობა თქო რომ ეს მითხარით და ნუ აღარაფერი აღარ უთქვამთ ამის მერე მათ მაგრამ თავისთავად ხო ადამიანები რაც არ უნდა გააკეთო მაინც ესეა რომ შეცდომებისგან დაზღვეულები არა ვართ ის რომ არ ხარ მკაცრი ეს არ არის კარგი და ის რომ ხარ კაცრი შეიძლება არც ეს არის კარგი. ნუ რა ვიცი, ხან ისე უნდა იყო, ხან ასე. ანუ ბუნებრივად როგორიც ხარ, სადად და ბუნებრივად, იმიტომ რომ აი ეს ამდენი სიყალბე და ამდენი თამაში ბავშვი არის ადამიანი, რომელსაც ვერ მოატყუებ. ბავშვი ტყუილს გრძნობს და ყველა ის ტყუილი მასში აისახება და დაგიბრუნებს ტყუილით და დაგსჯის მერე მაგით. და მე სად ისწავლეო და ჩემგან ისწავლა რა თქმა უნდა გინების არ იყოს ხო სად ისწავლა ეზოში ისწავლა სახში ყველა იგინება მეტნაკლებად ცუდ სიტუაციას ამბობს და ეს ბავშვი იქიდან სწავლობს მაგრამ მაინც მირჩევნია დავაბრალო სხვას რა თქმა უნდა ანუ მე ეს იმიტომ შემოვედი ამ წინადადებით რომ არ ჩათვალოთ ახლა რომ მე აქ ვიცი ყველაფერი არა ძალიან ბევრ ამას თქვენ განსწავლობ ჩემი შვილებისგან სტუდენტებისგან ბავშვებისგან და ეს სწავლა მთელი ცხოვრება ალბათ ესე იქნება და ესე უნდა იყოს. მაგრამ ნუ მოდით ესე ვთქვათ, ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე რა არის სწორი და რა არ არის სწორი და როგორ ვიქცევთ ეგ სხვათა შორის ახლა რომ მიხვიდეთ ენდოკრინოლოგთან გახდომაზე და თვითონ რომ ძალიან მსუქანია, იმის ხო არ გჯერავს არა. ამა როგორ უნდა გამახდუნოს თვითონ ვერ გამხდარა. ამ ფსიქოლოგთან რომელსაც თვითონ არეული აქვს ცხოვრება აწეწილი და შენ გილაგებს. თუმცა ეგეთებიც ხდება, იმიტომ რომ იმ ენდოკრინოლოგმა იცის როგორ არის სწორი, უბრალოდ თვითონ არ აკეთებს და ასევე შეიძლება ფსიქოლოგმა. ეს ისე გადახვევა რა თქმა უნდა.
და ნახეთ რა არის, ანუ სწორ კომუნიკაციაში მე პირველი გამოვყავი მიღება და ეს ეხება საკუთარ თავს პირველ რიგში მივიღო ისეთი როგორიც ვარ და ვიყო მშვიდად ამის გამო და ნახეთ მე მიგიღო შენ ისეთი როგორიც ხარ არ ვეცადო შენს გადაკეთებას და მე თუ დედად გადავეკეცი ჩემ მეუღლეს და გაუთავებლად ჭკუა ვარიგე გაუთავებლად შენიშვნები მივეცი მე დედა ჩემი ესე მასწავლი და ჩემ ოჯახში ესე იყო მიღებული და ეს რა ოჯახში გაიზარდა თუ რაღაცა მსგავსი შენიშვნები გაუთავებელი კასკადირება მიდის მე აბსოლუტურად არ ვითვალისწინებ იმას რომ შენ შეიძლება სულ სხვანაირად გაიზარდეს სხვანაირად ფიქრობ სულ სხვა არის შენთვის ეს სხვა ცუდი ხო არ არის მაინც და მაინც ის თუ ჩემნაირი არ ხარ ცუდი ხარ ესეც არის შავ-თეთრი აზროვნება რაც ხშირად გვემართება ასევე მამაკაცების მხრიდან ცოლების მიმართ და ამ პაექრობაში ცხოვრება გადის მე ბეზდებათ ერთმანეთი დღეს ძალიან მარტივია გაყრა და განშორება მოდაშიც არის მე ვიტყოდი არავინ არ ცდილობს მე რომ ღუზა ჩაუშვას ოჯახში და ურთიერთობა გავს კოცონს რომელსაც რო დავანთებთ უნდა შებერვა უნდა ფიჩხის შეკეთება უნდა მოვლა იმ კოცონი ხო ჩაქრება ესეა ზოგს უკვირს აი როგორ ესე უყვარდი და საწავიდა ხო წავიდა ეს სიყვარული და აფერი არ გააკეთე იმისთვის რომ ეს სიყვარული შენარჩუნებულიყო და რო არ გააკეთე წავიდოდა ბუნებრივია არცად არ მიდის პატივისცემა აი არსად არ მიდის ის რომ მე შენ განგიხილავ პიროვნებად არსად არ მიდის ის რომ მე შენ პატივს გცემ თუმცა არ გეთანხმები თუმცა საერთოდ სხვანაირად ვფიქრობ თუმცა ჩემთვის ეს უფრო მნიშვნელოვანი მაგრამ გისმენ პატივს გცემ და პიროვნებად განგიხილავ ანუ პირველ რიგში მიღება ადამიანის ისეთის როგორიც არის და თუ კი მიიღებ ის გადაკეთდება დამერწმუნედ ადამიანის გადაკეთება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში ჭყალებში გადაკეთებას გულისხმობ როდესაც მე მას არ ვაკრიტიკებ როდესაც მე მას ვიღებ ისეც როგორიც არის აი ვიხუტებ გულში ისეც როგორიც არის და ჩემი მაგალითით მას ვაჩვენებ რაღაცებს და მან შეიძლება თვითონ მოინდომოს რომ გახდეს ისეთი თუ ეს ჩემი მაგალითი კარგია რატომ მგონია რომ მე გადასარევად ვიქცევი ესეც ხო პრობლემაა თუ ესე მგონია სხვა შორის ძალიან ხშირად ემართებათ ხოლმე ადამიანებს რომ თვითონ რასაც აკეთებს კვების რეჟიმი იქნება ეს თუ ჩაცმა თუ გემოვნება თუ ხელოვნება თუ ეკლესიაში სიარული აუცილებლად მეორე ნახევარიც ისევე უნდა ფიქრობდეს და ამას აკეთებს ძალისმიერი ლამის მეთოდები დამერწმუნეთ რომც მოუნდეს იმის გაკეთება ჯინაზე არ გააკეთებს იმიტომ რომ არ უნდა რომ დაგემორჩილოს და ეს ეხება დაბადებიდან პატარა ბავშვს და ეხება მით უმეტეს დიდ ადამიანს და ჩვენ ზოგჯერ ისე ვექცევით ერთმანეთს რომ საერთოდ ისევ პატარა და ისევ ბავშვი გონია და ესეც არასწორი ნათქვამია, იმიტომ რომ იმ პატარა და ბავშვსაც უნდა სწორედ პატივისცემა და მიღება ისეთის როგორიც არის და უკრიტიკობა. ეხლა მოდით ესე ვთქვათ, ეხლა მაგალითებში რომ გადავიდე და მაგალითებზე რომ გადავიდე და უფრო კონკრეტულად რომ ვთქვა, რას ნიშნავს ეს სწორი კომუნიკაცია, ჯერ ვიტყვი სამ ჰუმანისტურ ფუნდამენტურ პოსტულატს, რომელზეც უკვე ვილაპარაკე. პირველი ეს გახლავთ მიღება ადამიანის ისეთის როგორიც არის. არ ვაკრიტიკებ, არ ვეჩხუბები, არ ვედავები. მეორე ეს გახლავთ ემპათია. მე რომლის მესიჯი არის, მე მესმის შენი. მართალი ხარ კი არა, ტყუანი ხარ კი არა, რაც ძალიან მაგრად ვიცით, ჩვენ ხო სულ შეფასებაში ვართ. არა, მე მესმის შენი. ეს არ ნიშნავს, რომ გეთანხმები, ეს არ ნიშნავს, რომ მომწონს, ეს არ ნიშნავს, რომ არ მომწონს. ეს სხვა რამეს ნიშნავს, ადამიანურად მესმის შენი და მორჩა გათავ. და მესამე, ვარ გულწრფელი. რას ნიშნავს ვარ გულწრფელი? ზოგს გულწრფელობა გონია, რომ ეხა მოგახლი, რომ რას გევხარ, რა ჩაგიცვამს და ეს რაღაც.
ეს არ არის გულწრფელობა, ეს არის უპატივცემულობა, ვირობა, სვიტყვი უკაცრავად ამ სიტყვისთვის. გულწრფელობა არის, როდესაც მე ვარ საკუთარ თავთან, ჩემ ემოციებთან თავსებადი. ანუ არ გეყალბები, არ გიღიმი მაშინ, როდესაც ვტირი, არ ვტირი მაშინ, როდესაც და ასე შემდეგ. ანუ საკუთარ თავთან თავსებადობა არის ამას კონგრუენტულობას ეძახიან გულწრფელობა. ეს სამი, მაგრამ ცხოვრებაში ეს როგორ ხდება? აი მინდა რომ უთხრა საყვედური, ხარ მომწონს როგორ იქცევა. სულ სხვანაირი წარმომედგინა, ახლა ჩემი შვილი უნდა ყოფილიყო, აი რაღაც ესეთი და ამ დროს არ არის ესეთი და გავს ისეთ ვიღაცას, ვინც დიდად არ მომწონდა არასოდეს, დედამთილის მხარეს, ან სიდედრის, რა მნიშვნელობა. და რა თქმა უნდა, ჩვენ რო კითხოს მშობლებს ადამიანმა, შვილებს არ ვარჩევთ, მაგრამ შვილები ესე არ ფიქრობენ. შვილები ფიქრობენ, რომ აი იმაზეა გადაყოლილი, ის უფრო უყვარს, ის იმას არჩევს. მე რომ გითხრათ, რომ მე ვარ კარგი დედა ან კარგი დედამთილი, ეს ტყუილი იქნება, იმიტომ რომ ეს უნდა თქვას იმან, ვისთვისაც ვარ დედა ან დედამთილი. ზუსტად ისევე კარგი ლექტორი იმ შემთხვევაში ვარ თუ აუდიტორია ჩათვლის ამას, მე რომ მომწონს ჩემი თავი, ეგ არაფერს არ ნიშნავს. ანუ უბრალოდ მე შეიძლება ვიყო მშვიდად და თავსებადი საკუთარ თავთან, მაგრამ აი ეს რომ მე ვარ დარწმუნებული, რომ ეხლა პირდაპირ შეუცვლელი ვარ, ეს არის კატასტროფა და ეს არის უკვე ჩემი პრობლემა, ხო? ანუ გამომდინარე აქედან ეს ამ სამი ძირითადი პოსტულატის გარდა ცხოვრებაში, როდესაც მინდა რომ გაგაკრიტიკო პირობითად, ხო? არსებობს ესეთი ჰუმანისტური და მე ვიტყოდი ჰუმანისტებმა პირდაპირ აიღეს ბიბლიიდან, იმიტომ რომ ყველა ფსიქოლოგი, ეს პიროვნების თეორიის დამაარსებელი, უმეტესობა იყო ებრაელი. ებრაელებმა ძალიან კარგად იციან თავისი რჯული და ძალიან კარგად აქვთ, თქვათ, მთელი ანთროპოლოგია, ფროიდს აქვს აღებული იუდაური ანთროპოლოგიიდან, აი ცხენკაცის ერთმანეთთან მიმართება ვნებების და ნებელობის და ასევე არიან მათ შორის ქრისტიანებიც, აი ჰუმანისტურ ფსიქოლოგიაში სწორედ ეს ემპათია, ეს მიღება და გულწრფელობა არის ქრისტიანული, ასე ვთქვათ, პოსტულატები და თუმცა ზოგადად საკაცობრიო, რა თქმა უნდა. და არის ესეთი ბიბლიაში ერთი ესეთი მომენტი, როდესაც ადამმა შესწოდა, ღმერთი მას ეკითხება, ჯერ ეკითხება სათხარო, იცის სად არის, მაგრამ აძლევს შანსს, რომ თვითონ გამოვიდეს მასთან, ხო? მას ეტყოდა, რომ ხის უკან ხარ ასიმალები. არა, არ ეუბნება მაგას. სათხარ, გამოდის, ხო? და მე ეკითხება, ხომ არ გიჭამიაო ეს ნაყოფიო? აი ეს ხომ არის პატივისცემა ადამიანის. იქნებ ხომარ. მე როდესაც მას შეეძლო ეთქვა, რომ ადამ შენ შეჭამე ეს ნაყოფი და შენ ახლა დამნაშავე ხარ და უნდა გაგაგდო აქედან. არა, მან ნამდვილი მამასავით შანსი მისცა მოენანიებინა. ხა ადამმა რო ეს არ გამოიყენა, ეს სხვა თემაა და ჩვენც ესე ვართ, მაგრამ ის აი ნახეთ თურმე რამის თქმა რომ მინდა შეფუთვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ის სწორი კომუნიკაცია რას ნიშნავს? სწორად შეგიფუთო სათქმელი. მაგალითად, თუ არ მომწონს რაც გაცვია, ჯერთი რა ვიცი რა უფლება მაქვს არ მომრა, ვინ მეკითხება, მაგრამ კაი, თქვათ მეკითხება ვინმე და ვარ ეხლა რაღაც პატრონი ან ვიღაცა. მე შემიძლია ესე გითხრა, თუ მაინც მინდა რომ ხომ არ ფიქრობ, რომ ეს უფრო მოგიხდებოდა, ამ ხომ არ გგონია, რომ რაღაც იქნებ აჯობოს. რა თქმა უნდა, თუ არ გინდა მაინც არ დამიჯერებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არ დავარღვიე შენი საზღვრები, მე არ დავარღვიე შენი არ შემოვიჭერი უხეშად შენს ცხოვრებაში. ეს ხომ არ და იქნებ არის პატივისცემა. ანუ მაგალითები რომ მოვიყვანო. როდესაც მინდა ვთქვათ, რომ ვიღაცა შეგადარო. აი ეს ჩემი მეზობლის შვილი რა კარგად ცეკვავს და შენ რა მოგივიდა რომ არ ცეკვა? ან იმან თუ 10-იანი მიიღო, შენ რა მოგივიდა? ნახეთ რას ვაკეთებ მე. ამით მე საერთოდ ხშირად მიკითხავს პაციენტისთვის, ამის თქმა რო გინდა, რისთვის გინდა რო თქვა, მოდი ეგ ჯერ ეგ მითხარი და მე თქვი კი ბატონო. აი რაღაცას იტყვის ხო? აი რისთვის არის мотиваცია? მე თუ იმისთვის გეუბნები რომ მართლა კარგი მინდა შენთვის, პირობითად, მე ხო ჩემი თავისთვის მინდა კარგი და მე მინდა ვიყო კომფორტში, ეს არის სიმართლე, მოდი ეს თქვა ჯერ, ხო? არ წახვიდე ექსკურსიაზე, იმიტომ რომ იქ გაწვიმდება, იმიტომ რომ მე ვინერვიულებ, მაგრამ ამას ხო არ ვამბობ.
შენთვის გეუბნები შვილო ამას, შენთვის. სინამდვილეში ჩემთვის ვამბობ ამას, რა თქმა უნდა, ეს არის გულწრფელობა, ეს არის, მაგრამ ნუ ამას ჩვენ არ ვამბობთ. ხშირად ადამიანები ერთმანეთს მაგას. ესეც არის შეცდომა. მე რო შენი ვიყო, მე რო შენ ადგილას ვიყო, ამას ვიზამდი. მე შენ ადგილას ვერასოდეს ვერ ვიქნები. იმიტომ რომ ჩემ ადგილას ვარ და ნეტა ჩემ ადგილას ვიცოდე, რას ვიზამდა, როგორ ვიზამდა. ხა შენ ადგილას როგორ უნდა ვიცოდე. ან უფრო მეტიც ძალიან დიდი შეცდომა არის კომუნიკაციაში, როდესაც მე ვიცი რას ფიქრობ და რო გითხრა, ხა მე ვიცი შენ ახლა ამას აპირებ. ესეც არის ძალიან შეურაცხყოფილი ადამიანის, მე არ ვიცი რას ფიქრობ, სანამ არ მეტყვი. ახლა ჩემი ვარაუდები არაფერ შუაში არ არის. და ჩემი ვარაუდები არის პროგრამა, რომელმაც შეიძლება ნეგატიურად დააპროგრამოს ადამიანი. ახლა შენ წახვალ და ამას იზამ, შეიძლება საერთოდ არ აპირებდა ამას. ამ პირიქით. ახლა აბა ბავშვებო, ხა მე წავალ და თქვენ სახლში ცეცხლი არ წაუკიდოთ რაღაცას და არ აპირებდა, მაგრამ მიეცი პროგრამა იქნება და რაღაცა გაერთოს ეგრე. ანუ რეალურად ჩვენ თვითონ ვაკეთებინებთ იმას, რაც ჩვენ არ გვინდა ადამიანებს. იმიტომ რომ არასწორად ველაპარაკებით მათ და არასწორად უფუთავთ, ასე ვთქვათ, სათქმელს. შედარებაზე ვამბობთ. ადამიანი მარტო შეგიძლია შეადარო თავისივე თავს. მე თუ გეტყვი რომ აი შენ ერთი თვის წინ რო კაბა გეცვა, ის ძალიან გიხდებოდა ის წითელი კაბა და რაღაც თუ მინდა ეგ შემიძლია ვთქვა, მაგრამ ის რომ ვიღაცას უხდება ახლა იქ მეზობელს და შენც ისე ჩაიცვიან, თმა ისე გაიკეთე, ის გაძულებს იმ მეზობელს. იქმნება აი რიკოშეტით პირდაპირ ბავშვებს, როდესაც ვადარებთ სხვებს, ვაძულებთ იმ სხვებს და ის რა შუაშია. შობელს სინამდვილეში იმის დარდი არ აქვს, საერთოდ არ მოწონს ის. აი წარმოიდგინეთ მამაკაცებმა აქ რომ თქვენმა პარტნიორმა ან ცოლებმა გაუთავებოთ სხვისი ქმრები აქონ და შეგადაროს, აი იმის ქმარმა ის უყიდა და იმის ქმარმა ის გააკეთა. ასევე გოგონებმა რომ აი იმის ცოლმა ეს ეს არის ძალიან მძიმე მოსასმენი და ყოველთვის ვიფიქროთ ვექტორი მოიტრიალე საკუთარი თავს შენ გესიამოვნებოდა ესე რომ გითხრა, მაშინ სხვასაც ნუეტყვი იგივეს. ეს ხო მარტივია, რაც შენ თავისთვის არ გინდა, სხვასაც გაუკეთებ იმას, იმიტომ რომ ერთი ეს არათუ შედარება, სხვისი ქებაც კი გამაღიზიანებელია, თუ ეს ქება გადაცდა რაღაცა ზღვარს. ეხლა კაი გოგოა და კარგი ბიჭი არა. როდესაც მე გაუთავებლად ვიღაცას ვაქებ, ამით შენ გეუბნები რომ არ ვარ გიხარ. ამას შენ ხვდები და ღიზიანდები და რო გაღიზიანდები და რამეს მეტყვი რა არა მაქვს უფლება სხვა ვაქო, მე მართალი ვარ ხო, მე ხო პოზიტიური განზრახვით ვაკეთებ და აი ამაში ფუჭდება და მთლიანად წყალში იყრება ის სიკეთე და ის თუ რამე გამიკეთებია და წეღანაც ვამბობდი თუ რამე სიკეთე გამიკეთებია, ჩემ თავს უგეთებ, არავის არ უგეთებ ამ სიკეთეს. ადამიანი ყველა ცუდსას და კარგსას თავის თავს უგეთებს. იმიტომ რომ ეს ყველაფერი მას უბრუნდება, იმიტომ რომ ეს ენერგია და ის არ იკარგება. ანუ წამოძახება მე შენი გულისთვის არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ თქვათ მე შენი გულისთვის დედიკო არ გავთხოვდი და ღამეებს ვაცო და გათხოვილიყავი გეტყვის და მე გეწყინება, იმიტომ რომ აი მე არ გავთხოვდი და ის კიდე მეუბნება გათხოვილიყავი. იმიტომ რომ თუ არ გათხოვდი, ხო შენი არჩევანი იყო, ბავშვი რა შუაშია. თქვათ და რატო ეუბნები მაგას შენი გულისთვის? მე თვითონ ავირჩიე ეს ქცევა მაშინ მეგონა რომ ეს სწორი ქცევა იყო. მაშინ შემიძლია ესე უთხრა რომ მე მეგონა რომ მაშინ სწორად ვიქცეო. თუ ძალიან მინდა რომ ეს თქვა შეურაცხყოფას რა ძალიან ხშირია და აგდებას ადამიანის არ მოსმენას, შენ გაჩვმდი, შენ რა იცი. ძალიან ცოდო ადამიანი როდესაც ამას ეუბნებიან. ხო, ახლა მე რა ვიცი მასე, რა ვიცი. მე ვიცი? აი ხა მე რო შენ გითხრა რომელიმეს შენ რა იციო, მე რა ვიცი. აი როგორ შემიძლია, რა უფლება მაქვს ეგ გითხრა, ვინც არ უნდა იყო. გინდაც 2 წლის ბავშვი იყო. ის 2 წლის ბავშვი იმდენამეს გასწავლის სინამდვილეში. ისე იზდები მასთან ერთად, რომ თუ ესე შეხედავ, რა თქმა უნდა, რეალობას და არა სხვანაირად. ესე იგი, ჩვენ რომ მოედანი ორად გავყოთ და ერთ მოედანს მინუსი დავაწეროთ, რა არ შეიძლება და მეორე მოედანს პლუსი რა შეიძლება, აღმოჩნდება რომ მთელი ცხოვრება გვიცხოვრია ისე როგორც არ შეიძლებოდა. მერე გვიკვირს რატომ გვაქვს ამდენი კონფლიქტი, ამდენი გაყრა, ამდენი რა ვიცი რაღაცა
და მე ზოგი ცოლ-ქმრისთვის მეკითხავს, ბოლოს როდის ისაუბრეთ, ბოლოს როდის ერთად წახვედით სადმე, როდის კითხე რაღაცა, რა მოხდა კი არა, ამბავი კი არა, როგორ არის, რას გრძნობს, რას განიცდის, ამას თითქოს ეს არც გვაინტერესებს, რაღაცა აი ცნობის მოყვარეობა სხვა მიმართულებით, რამე ხო არ მოხდა ისეთი, რაც მე არ ვიცი, ვთქვა და უნდა ვიცოდე აუცილებლად. ეს ადამიანს ძალიან აღიზიანებს და შეიძლება ძალიანაც რომ უნდადეს მაინც არ მოგიყვეს და არაფერი არ გითხრას. მე წინთ რომ აი ჩემი შვილი არაფერს მიყვება, ჩემი ქმარი არაფერს მიყვება, ჩუმად არის. იმიტომ რომ არასწორად ვეკითხები და რადგან არასწორად ვეკითხები, ის ჩაიკეტა. თუმცა ახლა აი ადლერი ერთი ეგეთი ფსიქოლოგი მას აქვს ესეთი ადგილის მიხედვით ყველა ადამიანს მე რამდენი შვილი აქვს თავისი პრობლემა. მართლაც უფრო შვილებს სხვა პრობლემები აქვთ, შუათანებს სხვა და პატარებს სხვა. გამომდინარე თავისი ადგილიდან და სტრატეგიებსაც ისე ირჩევენ. ნუ ახლა თუ საინტერესო იქნება ამაზე მე ვისაუბრებ. და ესე იგი არსებობს ესეთი სწორი ფორმა ნათქვამის, რომელსაც სენდვიჩი ქვია. სენდვიჩი არის პლუს მინუს პლუს. რას ნიშნავს ეს? როდესაც მე სათქმელი არის მინუსი, ეს მინუსი მინდა გითხრა, მაგრამ გიფუთავ ორ პლუსში. იმიტომ გიფუთავ, რომ მარტო მინუს არ ისმენს ადამიანი. პირდაპირ კედელს აღმოვაშენ. აი მინუსი არის რაღაცა, რაც არ მომწონს, ხო, ის უნდა გითხრა. ანუ რაღაცით უნდა გაგაკრიტიკო. არ მომისმენ, არ იმუშავებს ეს ყურებში ბამბები გაქვს და გინდა გაიქცე. გინდა შორს წახვიდე იმ ადგილიდან, სადაც გაკრიტიკებენ და სადაც შენი არაფერი არ მოწონს. მაგრამ სენდვიჩი რას ნიშნავს? ჯერ გითხრა ის, რაც მომწონს შენში, ხო შეიძლება გითხრა. აი რაც თქოთ, რასაც ვხედავ შენში, რასაც ვაფასებ, რესურსია თუ რაც არის, რა ვიცი. მერე გითხრა სათქმელი, ოღონდ მხოლოდ ქცევა. ჩვენ შეფასებას ვეწევით ადამიანების იარლიყებს ვაწებებთ. შენ ზარმაცი ხარ, შენ უზრდელი ხარ, შენ არაკაცი ხარ და ასე შემდეგ, ხო? ნახეთ რა არის. არსებობს ქცევის შეფასების უფლება მაქვს. მე მაგ უფლებას ვერავის ვერ დაუთმობ, იმიტომ რომ მე დიახ ვაფასებ, ჩემთვის რაღაც არის მისაღები, რაღაც არ არის მისაღები, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩემი შეფასება არის საყოველთაოდ ყველა ესე უნდა აფასებდეს. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ამ უფლებას ვიტოვებ, რომ არ მომწონდეს ეს ქცევა და თუ ჩემი ახლობელი ხარ და თუ ჩემთვის ძვირფასი ხარ, მე შემიძლია მხოლოდ ქცევაზე ვთქვა, რომ ეს რაღაც ეს ქცევა ჩემთვის მიუღებელია ვთქვა და გთხოვ ჩემთან ესე ნუღაიზა. და ნახე შეგიფუთო, აი მაგალითს მოგიყვანთ სკოლაში ვინც მუშაობს, იცის ალბათ მასწავლებელმა დაიბარა მშობლები და გალამძღა ბავშვი, რომ ტუტუცია, უზდელია, ფსიქოლოგი ჭირდება. წაიყვანეთ ფსიქიატრთან. მშობელი ძალიან ცუდ დღეში ვარდება, ერთმანეთს აბრალებენ, მერე ცოლ-ქმარი არა შენი ბრალი, არა შენი ბრალია, შენ გაზარდე ესეთი, ძირითადად ვერ იტანენ ამ მასწავლებელს უკვე ბავშვის მოჩეჩვა უნდათ და ნუ მეორედ მოსვლა იმ მასწავლებელთან არ გინდა. და ამ დროს ესე რომ უთხრა მას, რომ თქვენი შვილი არის ძალიან კეთილი, კომუნიკაბელური, რა ვიცი, რაღაც ოღონდ გულწრფელად ის რაც არის ახლა, ნუ არ უნდა მოიგონო. ნახეთ მე რა მიჩნდება მშობელი რო ვარ, გენდობი უკვე რაღაცა დაინახე ჩემში კარგი და პოზიტიური, ანუ ნდობა მოვიპოვე და მე გეტყვი რომ აი ბოლო დროს ესე იქცევა და ეს ქცევა არის რაღაცა პრობლემური. და გიფუთავ ისევ, რომ მას აქვს რესურსი, რომ ეს გამოასწოროს და ჩვენ ეს ერთად შეგვიძლია. თქვენ ამას გადაყლაპავთ ამ სენდვიჩს, ჩვენ ამას გადავყლაპავთ და პირიქით კმაყოფილიც წავალ და გახარებულიც, რომ აქ შანსი რაღაცა გამოვასწორო. აი ეს არის უნივერსალური, მე ვიტყოდი ფორმა, როგორ შეგიძლია ადამიანს უთხრა ნეგატიური ინფორმაცია. აი ეს შეფუთვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მაგრამის მერე აღარ გისმენენ. და არც გისმენენ უარყოფით ინფორმაციას, პირდაპირ ვარდება ფარი და ეს ფარი აღარ უშვებს სხვა ინფორმაციას, აი ჯერ თუ ცუცს ეტყვი, მე რამდენიც არ უნდა კარგი უთხრა იმას ფასი აქვს დაკარგული და საერთოდ აღარ გისმენს იმას. ან თუ დაიწყებ კარგი და მაგრამ იქაც აღარ გისმენს. აი ეს უნდა იყოს ძალიან დელიკატურად.
რთულია, არ არის რთული, იცით რა არის. აი ხანდახან ზოგჯერ რომ მქონია ან ტრენინგები ან რაღაც, აბა როგორ მოვიქცეთ ახლა ყველაფერი შეცდომა. ეს უკვე კაია რო აღიარებ, დიახ, ჩვენ შეცდომებს უშვებთ. აღიარო ის რომ მე დედა ვარ თუ, ცოლი ვარ თუ, მეგობარი ვარ თუ, დირექტორი ვარ თუ ვინც ვარ, რომ შემიძლია აღიარება. ამით რას გასწავლი? აღიარებას. ბოდიშს გიხდი, რას გასწავლი? ბოდიშის მოხდას, მადლობას გიხდი, გასწავლი მადლობის მოხდას. ანუ ადამიანები სწავლობენ მაგალითით და არა ჩიჩინით. არა იმით რა ქვია, აი რაღაცა ჯაჯგურით რო გინდა თუ არა ესექა. ჩემი მაგალითი თუ მშობელი ვარ თუ ვინც ვარ, ხდება ხოლმე ზოგჯერ არა, რა თქმა უნდა, ახლა მე არ ვამბობ რომ ეს აუცილებლად ხდება ან მოსაწონი, ან არ მოსაწონი და ან სწავლობს, ან არ სწავლობს. ყოველ შემთხვევაში ახლა შვილების შემთხვევაში არის ეგეთი ანდაზა რუსული, რომ ვაშლიო, ვაშლის ხიდან შორს არ ვარდებაო. ჩვენ მაინც ჩვენ მშობლებს ვემსგავსებით. ბევრი რამით და ეს არც კარგი, არც ცუდი, ეს ფაქტია და ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი საშუალება, რომ რომელ მშობლოსაც გევხარ, იმ შობლოს თუ რამე შეცდომები აქვს, მას კი არ მიუთითო, ამის უფლება მე ჩემ თავს არ მივცემდი. ჩემთვის გავიაზრო, რომ აი ხარ შევცვალო რაღაცა, რომ მე იგივე სცენარში არ აღმოჩნდე. მშობლის პატივისცემა არის უპირობოდ განმსაზღვრელი ადამიანის კეთილად ყოფნის. ჩვენ გონია, რომ აი მთელი ეს არასწორი მშობლისგან ჩვენზე წამოსული შკვალი ოღონდ კეთილი განზრახვით რა თქმა უნდა და მშობელზე მეტად არავის არ უყვარხარ ამ ქვეყანაზე. ნუ ღმერთს არ ჩავთვლი. შენ უბრუნებ მას აგრესიით, იმიტომ რომ ის არასწორად მოიქცა და არასოდეს კომუნიკაცია სწორი არ არის, რომ შენი აზრი უთხრა, იმან თავისი გითხრას, აღიაროს, შენც დაელაპარაკო. ამის გამო მაშინ რჩება ერთი რამე, ერთადერთი და უნივერსალური პატივისცემას. თუ გინდა რომ დღეგრძელი იყო და კეთილი გეყო შენ. ეს არის უნივერსალური მცნება და ღმერთმა დაიფაროს, არავის არ ურჩევს ცნება გამოცადოს, იმიტომ რომ არ არსებობს მშობლის უპატივცემლობით ვინმე რამე გამოუვიდეს ცხოვრებაში. თუმცა კიდევ მეორე მშობლები ხშირად ცდებიან და მაგრამ ამისი საკუთარ თავთან აღიარება, რომ ხო, აი მე გევარ, მე მაგალითად ძალიან მგავარ მამასთან. ხო და თუ მისი ცხოვრება ვიცი, მე ვიცი რაღაცები, რაც შეიძლება მე ან დამემართოს, ან გავაკეთო, იმიტომ სცენარი არსებობს. სცენარი არის მოდელი, ისეთი, ანუ გენეტიკა ცდება, მარტო ფიზიოლოგია, ბიოლოგიას, გენეტიკა არის სოციალური, ფსიქოლოგიური ხასიათით, ჯდომით, ჭამით, სიარულით, წერით. ძალიან ბევრი რამით გევხარ, შეიძლება იმ წინაპარს, რომ ეს თვალითაც არ გინახავს. ან ბიძას, ან დეიდას, ან ბებიას, ან ბაბუას. და ხშირ შემთხვევაში თუ გენოგრამას როდესაც სწავლობენ ადამიანების, რომ ჩაჭრი და ნახავი, შეიძლება აღმოაჩინო ვის ცხოვრებას იმეორებს შენ. რომელიღაცა მამიდის, რომელიღაცა დეიდის, ძალიან მნიშვნელოვანია სახელის დარქმევაც. ვის სახელსაც არქმევენ, ხშირად იმ პროგრამას აძლევენ. ნუ უნებურად ადამიანები, რა თქმა უნდა. და ანუ ჩვენ სულ ვართ პროგრამებში. ვაპროგრამებთ საკუთარ თავს, ვაპროგრამებთ საკუთარ შვილებს და ნახეთ რა არის, რადგან ჩვენ პროგრამისტები ვართ, ამ გაგებით, ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამე შევცვალოთ. როგორ შევცვალოთ და ის ჩვენი ურთიერთობა გადავაპროგრამოთ, გადავარესტარტოთ. ჩავტვირთო პოზიტივი, რაც შეიძლება მეტი. ჩავტვირთო სიკეთე, კეთილი ფიქრები, კეთილი ქცევა და ვეცადო უბრალოდ. და არ არსებობს რომ არ გამოვიდეს. ანუ ნებისმიერ მომენტში, როცა გააცნობიერებ, შეგიძლია შეცვალო ყველაფერი. ნუ შენ თავს რაც ეხება, ხა მე სამყაროს შეცვლის ამბიციებზე არ ვლაპარაკობ. საკუთარ თავს და შენ დამოკიდებულებას ნებისმიერ მომენტში შეგიძლია იმუშაო, შეცვალო, გადააკეთო და შენ რაც გინდა ის მიიღო. ანუ საკუთარი თავის უკეთესი ვერსია მიიღო. განა სხვას დაემსგავსო ვიღაცას მაინც და მაინც ან იმას მიემსგავსო, რომ შენივე თავის უკეთესი ვერსია. და ეს შესაძლებელია. ჩემი აზრით, სწორი კომუნიკაცია არის ერთ სიტყვაში პატივისცემა. ანუ მე პატივს გცემ,
გაღიარებ და განგიხილავ პიროვნებად, ეს არის სწორი. ყველაფერი სხვა არის არასწორი. მე შეიძლება მიყვარდე და დაგახჩო ჩემი სიყვარულით. აი და არ ვიცი, ჩაგლურსმნო სადღაც, მაგრამ მიყვარხარ. და საერთოდ არ გაღიარებ, არ განგიხილავ პიროვნებად. მე პირადად ეგეთ სიყვარულს პატივისცემა მირჩევნია. ნუ გეყვარები ხა მაინც და მაინც ავგიჟდები იმას რომ გეყვარ, მაგრამ მოდი მეც ვეცდები პატივი გცეთ და შენც ეცადე პატივი მეცი. და ის ხა მიყვარხარ არ ნიშნავს იმას, რომ არის ჩემი მხრიდან გაღებული რაღაც ისეთი, რომ აუცილებლად უკან უნდა მივიღო. ნუ ეს ნიშნავს რომ გავალდებულებ რაღაცაში. არაფერში არ გავალდებულებ, მე ვეცდები რომ პატივი გცე და ადამიანად და პიროვნებად ჩაგთვალო და შენს ნებისმიერ ნათქვამს, ნებისმიერ საქციელს გაგებით შევხვდე. რამდენადაც შემიძლია, რა თქმა უნდა. არ ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი მომწონს კიდევ ვიმეორებ, მაგრამ მივიღო, მოგისმინო და ჩემი აზრი გითხრა ისე, რომ არ დაგაზიანო, არ გადკინო, არ დაგანგრიო. ჩვენ ხო ვანგრევთ ერთმანეთს, ისეთ სიტყვებს ვეუბნებით, აი უფუჭებთ ერთმანეთს ცხოვრებას, საკუთარ თავსაც და ერთმანეთსაც. და არ არის რთული იმის გაკეთება, რომ მოდით ესე ვიტყოდი, ვინც საკუთარ თავზე სწორად ფიქრობს და საკუთარი თავისთვის რაც უნდა, იმას იმეტებს სხვისთვისაც და ის უბრუნდება. რა ვიცი, ეს მინდოდა მოკლედ თუ გძლად, არ ვიცი რა გამომივიდა, მე თქვა და თუ რამე კითხვები იქნება, კი ბატონო, შეიძლება რომ ვისაუბრო, დიდი მადლობა.